ისტორიკოსები და არქეოლოგები სპეციალური პეტიცია ისინი ოზურგეთში უძველესი აბანოს ნაშთების ისტორიის შესწავლას და არქეოლოგიური სამუშაოების ჩატარებას ითხოვენ. ნაშთები 6 თვის წინ რესტორნის მშენებლობისას აღმოაჩინეს. ისტორიკოსები ამბობენ, რომ ამ ტერიტორიაზე სამუშაოები მიმდინარეობდა, თუმცა მალევე გაურკვეველი ვადით გადაიდო. პეტიცია კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ცენტრს გადაეგზავნება. ვინ მოგცემს რომელიმე შენებელი იმის გარანტიას რომ აი ამ სამშენებლო სამუშაოების წარმოების შემდეგ ის არ დააზიანებდა ამ ისტორიულ ნაკეთობას. აუცილებლად უნდა ჩაერთოს ამ საქმეში კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო. მათი პრეროგატივაა რომ გააკეთონ სარკოფაგი, სპეციალისტები ყავთ, მე როგორც მითხრეს და ამავდროულად მათ უნდა განსაზღვროთ კიდევაც ძეგლის სტატუსი, რომელიც სულ თავდაყირა დააყენებს ალბათ ოზურგეთის როგორც ქალაქის წარმოშობის ისტორიას.